თექვსმეტი, თორმეტი, ეხლა ვიხდით 22, 28, 30 ლარიც მოდის ზოგჯერ. როგორ უნდა გადავიხადოთ, არაფერი არ აგვაქვს, ერთი ყავს მარტო პენსიონერი, მეტი ჩვენ არაფერი არ აგვაქვს. ბუნებრივი აირი გაძვირდა, საშუალო და მაღალი წნევის მომხმარებლებს ბუნებრივი აირი 10-დან 13 მეტრამდე გაუძვირდათ. სამეგრელოს მოსახლეობას 1 კუბურ მეტრ ბუნებრივ აირზე დაახლოებით 57 თეთრის გადახდა მოუწევს. ზუგდიდის მოსახლეობის განცხადებით, ქვეყანაში არსებულ მძიმე სოციალურ პირობებში ტარიფების ზრდა მათთვის მიუღებელია და თუ ასე გაგრძელდება, მოუწევთ ბუნებრივი აირის სარგებლობაზე უარის თქმა. პენსიონერი ყავს ერთი მარტო იმასაც სესხით აღაღებული და ღებულობს რაღაც 94 ლარს. და ეხლა გაგიძვირეს გადასახადი? კი, გაგვიძვირეს. რა არ არის გაძვირებული ყველაფერი. და ესეც გაგვიძვირეს წინათ 12, 11, 10, 12 ლარს ვეხდიდით, ეხლა 22, 28, რა ვიცი. და რითი უნდა მოახერხოთ გადახადი? რა ვიცი, რითი მოახერხებთ? ჩვენს ოჯახში ძირითადად სადილები მზადდება გაზით. გაზის გაძვირება, ჩვენ როცა გაზი შემოვიყვანეთ, იყო ტარიფი ძალიან დაბალი. და მოსახერხებელი იყო ჩვენთვისაც, ერთად მოსახლეობისთვის. იმ სოციალურ ფონზე, სადაც გაჭირვება ძალიან რთულია, ჩვენ ფაქტიურად ცოლქმარი ვართ, უმუშევარი. ამ ხელისუფლების პერიოდში დავრჩით ორივე უმუშევარი და ჩვენი სოციალური ფონი ძალზე მძიმეა და იმ პირობებში, როდესაც ჩვენ ასეთ კიდე გვიზვირებენ ტარიფს, იძულებულები ვართ ფაქტიურად, რომ შევწყვიტოთ ეს გაზის მოხმარება. აგერ თქვენ ხედავთ, რომ ალბათ ეს უკანასკნელი რაღაც რამოდენიმე კვირაში ამ თვეში ალბათ იზოლებულები ვიქნებით, რომ გავთიშოთ გაზი და დავრჩეთ ესე. სოკარ ჯორჯია გაზში აღნიშნულ თემაზე მორიგი კომენტარის გაკეთებისაგან თავს იკავებენ. სოკარ ჯორჯიას საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურში აცხადებენ, რომ განცხადება ტარიფის ზრდასთან დაკავშირებით უკვე გაკეთდა და ხელმეორედ კომენტარის გაკეთებაზე უარს აცხადებენ. სოკარ ჯორჯია გაზის გენერალური დირექტორის აზერ მამედოვის განცხადებით, ტარიფის გადახედვას პოზიტიურ ნაბიჯად განვიხილავთ, რადგან მიგვაჩნია, რომ ერთ-ერთი მთავარი ინსტრუმენტია ბაზრის დასარეგულირებლად. ამ ტარიფით მუშაობა გაზის შეუფერხებლად მიწოდება და ჩვენი საინვესტიციო პროგრამის განხორციელება შესაძლებელია. აცხადებს აზერ მამედოვი. გადაწყვეტილება გაზის ტარიფის მომატების შესახებ სემეკმა 18 ივლისს გამოაცხადა. სოკარ ჯორჯია გაზის პროექტის მიხედვით, რომელიც რეგიონებს აწვდის ბუნებრივ აირს, სემეკმა მიიჩნია, რომ ბუნებრივი აირის ტარიფი რეგიონებში დაახლოებით 57 თეთრი უნდა იყოს. 18 ივლისის გადაწყვეტილებამდე იმ კომპანიებისთვის, რომლებიც რეგიონებს მიაწოდებენ ბუნებრივ აირს, დადგენილი იყო სხვადასხვა ტარიფი. თუმცა ახალი რეგულაციის მიხედვით რეგიონში საქორ გაზისა და სოკარ გაზის კომპანიის ქვეშ გაერთიანებული მომხმარებლები ერთიანად დაგეგმილი ტარიფით ისარგებლებენ. გედების ზუგდიდში არიან. საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის ყოფილი პრეზიდენტის ინიციატივით და უშუალოდ მისი თაოსნობით ისინი მოსკოვიდან ზუგდიდში ჩამოიყვანეს. ამჟამად გედები ბაიას ბაზაზე ბინადრობენ, სადაც მათთვის სპეციალურად მოწყობილია ხელოვნური ტბა. ზვიაცი ჭინავა ამბობს, რომ გედები ზუგდიდის ბოტანიკურ ბაღში ბინას მას შემდეგ დაიდებენ, რაც ქალაქ ზუგდიდის მერია გასცემ სპეციალურ ნებართვას. როგორც ფეხბურთის ფედერაციის ყოფილი პრეზიდენტი ამბობს, მას ქალაქ ზუგდიდის მერიიდან აცნობეს, რომ გადაწყვეტილების მისაღებად 10 დღეა საჭირო. მე ოფიციალურად წერილი მაქვს მერიაში, ველოდები პასუხს, როგორც მე მითხრეს კანცელერიაში, რომ ამას ჭირდება 10 დღე. იმედია, რომ 10 დღეში პასუხს მივიღებთ. ვიცი, რომ მქონდა ჩვენ მოლაპარაკება მერის დიდ ჩინოსნებთან, რომელმე თქვეს, რომ 20 დღეში ყველაფერი დალაგდება და ყველაფერი კარგად იქნება და იმედია, რომ ეს გედები დაამშვენებენ იმ კარგ საქმეს, რომელიც ესენი აკეთებენ ასე დიდ ტემპებში და ჩქარად ამ რეაბილიტაციას ამ ბოტანიკური ბაღის. ზვიაცი ჭინავას თქმით, ნებართვის მიღებამდე ფრინველები სწორედ აქ მოთავსდებიან და მაქსიმალურად შეეცდებიან შეუქმნან მათ ბუნებრივი პირობები. გედების ჩამოსვლამდე ზვიაცი ჭინავა სოციალურ ქსელში წერდა, რომ მათი ჩამოყვანისას მოსკოვის აეროპორტში პრობლემები შეექმნა, რადგან ბათუმის და ქუთაისის აეროპორტები მათ მიღებაზე უარს ამბობდნენ. სიჭინავა მაშინ წერდა, რომ ყველა საჭირო დოკუმენტაცია ხელთ ჰქონდა. მან ფეისბუქის საკუთარი გვერდის საშუალებით ზუგდიდელებს ბოდიშიც კი მოუხადა დაგვიანებისთვის. შეფერხება იყო, იცით როგორ, შეფერხება იყო მაგაში, რომ თურმე ჭირდება ზოოპარკის მოთხოვნა, რომ ეს გედი მოიყვანოთ. ეს გედები ჩემთვის პირადად და ჩემი თაობის ხალხის ეგ არის ზუგდიდის სიმბოლო. იმიტომ რომ გედები სულ იყვნენ ქალაქში
და მე მინდოდა მე არავისთვის ამას ვაკეთებდი იმ წერილში რომელიც თქვენ ახსენეთ მე იქ ბოდიში მოუხადე ზუგდიდელებს იმ ხალხს ხელ ზუგდიც კი არა იმ ხალხს ვისაც ეს აწუხებდა და ვინც ელოდებოდა ცოტახანი მაცალეთ რამდენიმე დღე და გედები იქნებიან აქ გედები აქ არიან არანაირი პრობლემა არ არის გედების შემდეგ დაგეგმილია კიდევ ორი შავი ფერის გედი ჩამოყვანა ხოლო შემდეგ ზუგდიდში ფარშავანგები ჩამოვლენ